იმერეთის რეგიონულ მუნიციპალიტეტებში მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მოსამზადებელი სამუშაოები დაიწყო. პროექტი დასახლების მიხედვით შენობებისა და მათში მცხოვრები ოჯახების სიების შედგენას ითვალისწინებს. აღწერითი სამუშაოების შესასრულებლად საქსტატმა 605 რეგისტრატორი მოამზადა, რომლებმაც საჭირო მონაცემები 2 კვირის ვადაში უნდა შეაგროვონ. ქუთაისში მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მოსამზადებელ პირველ სამუშაო დღეს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი მერი დაუშვილი დაესწრო. თბილისის მერე იმერეთის რეგიონი ყველაზე დიდი რეგიონია. ამ პროცესში მონაწილეობას მიიღებს 600-მდე ინტერვიუერი და 2 კვირის განმავლობაში გაგრძელდება მიღებული მონაცემები დაგვეხმარება შემდგომში ნოემბერში ჩასატარებელი მოსახლეობის აღწერის სამუშაოებისთვის. და ძალიან მოხარულები ვართ და ყველა მოქალაქე, ყველა მაცხოვრებელი, ვინც საქართველოში იმყოფება, გვინდა მოუწოდოთ, რომ იყოს ამ პროცესებში ჩართული და ამ პროცესის მონაწილე. მთლიანად შემოვივლით როგორც ქალაქის ტერიტორიას, ესევე მოცული იქნება მთელი იმერეთის რეგიონი. სამუშაოები გაგრძელდება როგორც მოგახსენეთ 2 კვირის განმავლობაში. მინდა ყველას ვთხოვო, რომ მონაწილეობა მიიღოს აღნიშნულ პროექტში. ეს არის ქვეყნისათვის აუცილებელი და საჭირო მონაცემები, რომლებიც ამ აღწერით იქნება მიღებული. საქართველოს მოსახლეობის აღწერის საკოორდინაციო სამთავრობო კომისიის გადაწყვეტილებით მოსამზადებელი სამუშაოების დასრულების შემდეგ 15,000-მდე ინტერვიუერი მოსახლეობას სპეციალური კითხვარების მეშვეობით ინდივიდუალურად გამოკითხავს, რომელიც 2014 წელს 5-დან 19 ნოემბრის ჩათვლით ჩატარდება. რაც შეეხება აღწერას, სახელმწიფო აღწერას, რა თქმა უნდა ეს სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის არის, რა თქმა უნდა, რამე თუ დემოგრაფიული ცნობები საჭიროა ერის გაძლიერებისა, კეთილდღეობისა და ხვანდელი დღისათვის. მე მინდა მოუწოდო ყველა ადამიანს ცხოვრობს საქართველოში, მიიღოს ამაში მონაწილეობა და ხელი შეუწყოს იმ ადამიანებს, ვისაც ხელი ეწიფება ამ საყოველთაო აღწერაში მონაწილეობა. ძალიან კარგია, მე მგონი საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში 90-იან წლებში ჩატარდა მე მგონი და არც ისე სრულფასოვნად ეხლა ტარდება და ალბათ გარკვეულწილად მის შედეგები ხელისუფლებასაც დაეხმარება გარკვეული პრიორიტეტების გამოკვეთაში და ასევე მე მგონი პარტიებსაც სპეკულირება არ იქნება შემდეგ ამომრჩეველთა რაოდენობის, როცა ეს სრულფასოვნად ჩატარდება ეს პროცესი. მოსახლეობის საყოველთაო აღწერა საქართველოში 2000 წლის შემდეგ აღარ ჩატარებულა.